მშვიდობისა გმადლობთ რომ გვიყურებთ. დასაწყისში ბიზნეიონიშვილის ინიციატივაზე. ქართული ოცნების ლიდერი თანხმობას აცხადებს სტიქიის შედეგად დაზრალებული მოსახლეობის დასახმარებლად სასამართლოს მიერ მითითებულ საბიუჯეტო ანგარიშზე 10 მილიონი ლარი გადარიცხოს. საგანგებო განცხადება სულ ორი ოდე საათის წინ გავრცელდა და უკვე გახდა მართველი პარტიისა და დამოუკიდებელი ექსპერტების შეფასების მთავარ თემად. მატრიცაში კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი ვახტანგ ხმალაძე. სამშვიდობის საბატონო ვახტანგ. სამშვიდობის. ცოტა უცნაური განცხადება იყო მართლაც. ანუ ფაქტურად გამოდის, რომ ბიზინე ივანიშვილი გადაიხდის ჯარიმის გარკვეულ ნაწილს, ხო, რადგან სასამართლოს მითითებულ ანგარიშზეა საუბარი, მე ვხვდები, რომ ეს არის ჯარიმაზე საუბარი, რომელიც გააკისრეს. თუმცა, ხოლო იმ შემთხვევაში თუ კი ხელისუფლება ამ ფულს გამოიყენებს სტიქიით დაზრალებულთა დასახმარებლად. ანუ გარკვეულ წილად შანტაჟი ცუდი სიტყვაა ალბათ ამ შემთხვევაში, მაგრამ რაღაცას გავსთავაზე. არა, მე არ ვიტყოდი თქვა ასე, არ შანტაჟის მსგავსთან. საერთოდ თუ ადამიანის დახმარება სხვების მიმართ შეიძლება იქნეს განხილული შანტაჟად, ну, ცოტა უცნაური იქნება. საქმე ის არის, რომ ბატონო ბიძინამ განაცხადა ასეთი რა, რომ მე ძალიან მინდა დავეხმარო აი ამ სტიქიური უბედურებით დაზარალებულებს. და ის ვიცით რომ რავალგზის დახმარებია, ბევრ გაჭირვებულს. ნუ და დავარ, ამ თავი დავარგებს ალბათ. მე ძალიან მინდა დავეხმარო, მაგრამ სამწუხაროდ მე ამის უფლება არ მაქვს. მე არა მაქვს იმის უფლებაც კი, რომ თუნდაც წამალი მივაწოდო, მედიკამენტები მივაწოდო მათ, ვინაიდან ეს ჩამეთვლება ამ ოქჩებელთა მოსყიდვად. და იფიქრა, როგორ შეიძლებოდა ამის ამ დახმარების გაწევა. მან თქვა თავის განცხადებაში, რომ მას უკანონოდ დააკისრეს ჯარიმის გადახდა 75 მილიონი ლარის დაახლოებით. და შემდგომ ხელისუფლება შეეცადა, როდესაც მას შემდეგ რაც ივანიშვილმა უარი განაცხადა ამ ჯარიმის გადახდაზე, ხელისუფლება შეეცადა ეს თანხა ამოეღო იმ პირებისაგან, რომლებიც სრულიად სხვანი არიან და იმ ქონების ამოეღო, რომელიც არ ეკუთვნის ბიზინა ივანიშვილს. ეს მეორე უკანონო. მაგრამ აი შეიქმნა ასეთი ვითარება. მინდა დახმარება. აი მე თქვა რომ მე მზად ვარ. ამ ეტაპზე სასამართლოს მიერ მითითებულ ანგარიშზე, ანუ სასამართლოს რომ სადაც მეტად რომ ჯარიმა ამ ანგარიშზე ჩაირიცხოსო, ამ ეტაპზე გადავიხადო 10 მილიონი ლარიო. ოღონდ ეს 10 მილიონი ლარი რომელსაც ხელისუფლება მიიღებს სრულად მოულოდნელად, გაუთვალისწინებლად, იმიტომ რომ ივანიშვილი არაპირებდა 10 მილიონის და 75 მილიონის გადახდას. ეს თანხა გამოიყენოს იმისათვის, რომ სტიქიით დაზარალებულებს გაეწიოს არა ის მინიმალური კომპენსაცია, სადაც საუბარი არის 300 ლარიდან 1500 ლარამდე თითოეულ ოჯახზე, ხო? არამედ სრული კომპენსაცია გახდეს საჭირო. მე ამჟამად არ ვიცი როგორი არის ზარალის ოდენობა. მე თავად დღეს რა წავიკითხე ზარალის შეფასებაზე რაც ეწერა, ეწერა რომ აი მუშაობს კომისია იმის თაობაზე და დაადგინო ზარალის ოდენობა. შესაძლებელია ის იყოს 20 მილიონზე მეტი. შესაძლებელია იყოს 20 მილიონზე მეტი და ბიჯენა ივანიშვილი მზადყოფნას აცხადებს იმისას, რომ შემდგომაც და კიდევ უფრო მეტი გადაიხადოს იმისათვის, რომ ამ ხალხს სრულად აუნაზღაურდეს მიყენებული ზიანი. პრეზიდენტმა უკვე განაცხადა, მე არ ვიცი რა საკუთრება, რა გათვლებს ეყნობა, მაგრამ ბიჯენა ივანიშვილის განცხადებიდან დაახლოებით 15 წუთში პრეზიდენტმა გააკეთა თავისი განცხადება, მან თქვა, რომ ზარალი შეადგენს 150 მილიონს. ხოლო ესა თქვა? კიდე რა გინდოდათ რო ეთქვა? არა, მაინტერესებს თქვა თუ არა რომ ამას აუნაზღაურებენ. არა, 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 არის ხო საუბარი რაღაც წინასწარი შეფასებით ზარალი შეადგენს 150 მილიონ ლარს. კარგი, ეხლა მე აქ ანუ ეხლა ბიზნესმენებმა ერთ ცხრ განაცხადა რომ მე ვიხდი ეხლა 10 მილიონს. დიახ. ამას მე დაუბრუნდები კიდე აქ რაღაც საინტერესო მომენტებია ჩემი აზრით და მზად ვარ რომ თუ კი ზარალი აღემატება 10 მილიონს კიდევ დავამატო გარკვეული თანხა. გულისხმობდა ის ამ 75 მილიონის ფარგლებში
თუ ეხა საუბარი შეიძლება წავიდეს რომ ხელის პრემიუმს გადაიხადა ეხა 75 და კიდე 75-ის მოგვესი 150 მილიონია. კი ბატონო, ხო წვირო გადახარ გადაიხადა. მე ამ შემთხვევაში ხელისუფლება გარკვეულ კონტრშეტევაზე წამოვა. მე მესმის. მე ნამდვილად არ შემიძლია გითხრათ ბატონები ძინა რას გულისხმობდა და რა თანხას გულისხმობდა. თქვათ, გულისხმობდა კიდევ 10 მილიონს, კიდევ 65 მილიონს, თუ კიდევ 100 მილიონს, ნამდვილად არ ვიცი ეს. მე ერთი რამ გამიკვირდა მხოლოდ ბატონი სააკაშვილის განცხადებაში. ერთი რამ საერთოდ თუ ერთი რამ ამ განცხადებაში? ამ განცხადებაში ერთი რამ. არა ის რომ 15 წუთის მერე გააკეთა ეს განცხადება. მას შევია სწრაფი რეაქციის გაკეთება საერთოდ. არამედ გამოკვირვა იმან რომ ან დაასახელა 150 მილიონი და არა თქვა 1 მილიარდი. და რა უშლიდა ხელს. როგორც ეს 150 მილიონი არ არის დათვლილი, რატომ 150 მილიონი? ასევე დათვლილი არ იქნებოდა 1 მილიარდი. ამ დათვლაში ბევრი პრობლემაა, როგორც ჩანს, ხა საიდან მოვიდა რიცხვი 1500 ლარი, საიდან მოვიდა? ხა მაგაზე გიპასუხებ ძალიან, ეს გიპასუხებ ძალიან მარტივად. ძალიან მარტივად. Ну, მაგალითად დავიღოთ ასეთი რამ. ერთ ოჯახს აქვს 1 ჰექტარი მიწა, სადაც ქონდა ან ვაზი გაშენებული, ან ხეხილი, რაღაცა. მეორე ოჯახს აქვს 10 ჰექტარი, მესამეს აქვს 30 ჰექტარი. ყველას მოსავალი გარანტირდა 100%-ით. და თითოეულ ამათგანს აუნაზღაურებენ 1300-დან 1500 ლარამდე კომპენსაციას. ხომ სრულიად ცხადია, რომ 10 ჰექტარის მფლობელმა მიიღო 10-ჯერ მეტი ზარალი, ვიდრე 1 ჰექტარის მფლობელმა. 30 ჰექტარის მფლობელმა მიიღო 30-ჯერ მეტი ზარალი. რატომ უნაზღაურებთ ამას? ავიღოთ, თუნდაც ეს ძალიან მცირე. თუნდაც თვითონ ეს ზარალის რაოდენობა საინტერესო, ანუ 30 ჰექტარსო თავი დაავანებოთ, თქო, ჩვენ არ ვიცით რა რიცხვებზე ელაპარაკი. 1500 ლარი. თვითონ რასაც პრეზიდენტი აცხადებდა, სრულიად დანგრეულია. ხა მე იქ არ ყოფილიყო და ამიტომ არ მინახავს და ამიტომ ვერ ვიტყვი რა მდგომარეობაში ხომ ხოლმე რაღაც კადრები. ხო, კადრები თუ ახლა შენ რომ მოსავლის დაწელი. არა მარტო მოსავლის დაწელი, საერთოდ განადგურებულია. შენობების განადგურებაში. შენობებზე შეფერდება. ხელისუფლება შენობებზე შეფერდებას ამ გადაგიხურავთო. აჰა. გადაგიხურავთო, მარტო გადახურვა არ არის, ზოგ სახლები დაინგრას. დაინგრა სახლი, გადა. ნუ სალკე უბედურებაა. მაგრამ მოდი თავიღოთ აი მიწის ისეთი ნაკვეთი, სადაც თქვათ მოდის ყურძნის, თქო 5 ტონა მოსავალი, 5 ტონა ყურძნის მოსავალი. ასეთი ძალიან ბევრია. ძალიან ბევრია. ნუ ამაზე გაცილებით მეტი მოსვლა. ხოდი. 5 ტონა ყურძენი რომ ავიღოთ, თუნდაც აი შესყიდვის ფასების პირობაში თქო 70 თეთრი კილოგრამი თქო რქაწითელის 60-70. 60-70. ავიღოთ 60 ავიღოთ, ბატონო. ავიღე გასამართლებელი. 5 ტონა 60 ეს არის 3000 ლარი. კი ბატონო. და თუ ავიღებთ იმ ვენახს, სადაც მოდის არა 5 ტონა, არამედ 50 ტონა, არა? იქ უკვე 3000 კი არ არის, 30000 ლარია, ხო? რატომ უნაზღაურებთ 1500 ლარს? ახლა თუ პრეზიდენტის მიერ ნახსენებ 150 მილიონს დავიჯერებთ, მაშინ გამოდის რომ ზარალი გაცილებით აღემატება აი 1500 მაქსიმალურ 1500 ლარიან კომპენსაციას. თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ამხელა ეს ზარალი თქვათ არ იქნებოდა. ცანათქომია ითქვა იქ რა განადგურდა, რამდენი განადგურდა. ნუ პირველადი მონაცემებით რაც ითქვა, მე უფრო მეტი თქვა ნამდვილად არ შემიძლია. ანუ თუ 10 ზარალი ამხელა არ უნდა იყოს. როდამ მე ხაფუცებ გავყავი რიცხვები ერთმანეთზე. ხო, რომ დავთვალოთ რომ ზარალი არის 150 მილიონი, როგორც პრეზიდენტი აცხადებს. გავყავით 1500-ზე. გავყავით. რამდენი ოჯახი გამოდის? 100000. ახლა თუ ვინმე მეტყვის რომ კახეთსა და სამცხე-ჯავახეთში ერთად აღებული არის 100000 ოჯახი. ანუ ეს გავამრავლოთ კიდე თქვათ ოჯახის წევრთა რაოდენობაზე და ასე შემდეგ. თან ჩვენ ხომ ვიცით რომ მთელი კახეთი არ დაზარალებული. 400000 ადამიანზე ანუ ფაქტურად საუბარი საშუალოდ. 400000 ადამიანია სულ მინიმუმ. კახეთში რამდენი ცხოვრობს? ამ სამცხე-ჯავახეთსა და კახეთში ერთად, ნახა ზუსტად არ მახსოვს რიცხვები, მაგრამ შეიძლება დაახლოებით ამდენი ცხოვრობდეს საერთოდ. ანუ ტოტალურად უნდა განადგურებულიყო ყველაფერი 100%-ით. ეს 150 მილიარდი რო გამოვიდეს აი იმ შეფასებით. თქვათ, თუ 1500 თვიან და 1500 დოლარი. მოკლედ, მე ვიტყოდი ასე. ივანიშვილმა გადადგა, ჩემი აზრით, ერთადერთი შესაძლო ნაბიჯი რათა გაუწიოს დახმარება ამ ადამიანს. თუმცა მოდი, ბატონო, პოლიტიკოსების ქმედება მე თვითონ ეს წინასაარჩევნო
რეჟიმში იყო არ არის ხა ჩაულებრივი ხმედება მე ეჭს არ შევიტან ბიზნეს ივანიშვილის ქვემოქმედებაში ნიკარაგუას არ დავემსგავსები ამ შემთხვევაში და არ ვიტყვირო მისი გაკეთებული საქმეები თავიდან გასაკეთებელია მაგრამ არის ამაში რაღაც ჩემის აზრით და არა მარტო ჩემი აზრით ამაში არის მეორე კუთხე გარკვეული თამაშის მომენტი არის ანუ ბიზნეს ივანიშვილმა ამ განცხადებით გარკვეულწილად პრობლემა შეუქმნა ხელისუფლებას. სავსებით გეთანხმებით? არის ეს. ეს გათვლას არსებობს. ეს კუთხეს მინდა რომ განვიხილოთ. სავსებით გეთანხმებით, კი ბატონო. რამდგომარეობაში აღმოჩნდა ხა ხელისუფლება? ერთის ხრივ. მათ მიიღეს ფული, ნუ მიიღებენ, გადაიდისხება ეს ფული, ეხლა მე არ ამგონია რომ ბიზნესი ეჭიარგებარება. ეჭიარგებარება და გადაიდისხებს ამ ფულს და ხელისუფლებას ერთის ხრივ მიიღებს თითქოს და ბიზნესი ნიშნისგან ფულს, მაგრამ ამ ფულს ვერ მიიღებს, იმიტომ რომ ეს ფული უნდა ბისეს ძალიან კაფიოთ უნდა დაანაწილოს დაზარალებულში წინააღმდეგ შემთხვევაში შარში. უკაცრავად ერთეულს მივახცევ კიდევ საზოგადოების ყურადღებას, რომ თავის განცხადებაში ბატონო ბიძინა მოუწოდა არასამთავრობო ორგანიზაციებს და ყველას, ვისაც აქვს ამის უნარი, შესაძლებლობა, რომ კაცრად გააკონტროლონ ამ სახსრების ხარჯვა, დახმარების კანონიერება, მიზანმიმართულობა, ესა ანუ მას არ უნდა რომ ეს ფული ისე ასე ვთქვათ გადაყაროს, გადაუგდოს ხელისუფლებას და მერე რაც უნდა ისქნანო. ცხადია, ხო, მიზნობრიობა. ხო, ეს ერთი. დიახ. ანუ რა ქნას ხელისუფლება? მოდით ესე ვთქვათ, ჯარიმის გადახდაზე უარი უთხრას. რანაირად უნდა უთხრას უარი? მეორე მხრივ, რანაირად თქვა უარი იმაზე რომ ეს ფული მიმართოს დასახმარებლად. ხალხის დასახმარებლად. ამით ხომ თავის მიმართ დამოკიდებულებას გაუარესებს, არა? ესე იგი უნდა ამ ფულით უნდა დაეხმაროს. მაგრამ ამას შედეგი რა მოყვება? ხალხი ამას როგორ აღიქვამს? ხალხი ამას აღიქვამს არა როგორც ხელისუფლების დახმარებას, არამედ როგორც ბიზნეს ივანიშვილის. ზუსტად ამას უსვამ, ანუ რაღაც რთული თამაშია, გასაგებია. არა, მე ვფიქრობ თამაში საკმაოდ მარტივია. მოდი თქვათ ასე. დაუშვათ ბიზნეს ივანიშვილი არ ყოფილიყო თქვათ პოლიტიკას, არანერი პოლიტიკური მიზნები არ ქონებოდა. იმ ვითარებაში რომელიც შეიქმნა, ის ვერ შეძლებდა ვერანაირად ამ დახმარების გაწევას. მეო დაკეტილი ხოთა ყველაზე. და რა რჩება რა საშუალება? აი მან მოძებნა ის გზა, რომ აი ეს დაკისრებული, მის მიერ აუღიარებელი ჯარიმა გადაიხადოს, ოღონდ იმ პირობით რომ ეს ჯარიმა მიეცეს ამ დაზარალებულებს. და ამით მას უნდა თუ არ უნდა, უნდა თუ არ უნდა და ამით ის ნახულობს სერიოზულ პოლიტიკურ მოგებას. იმიტომ რომ მის მიმართ დამოკიდებულება კიდევ უფრო უმჯობესდება. სწორედ ამაზე აპელირებენ ამ სიტყვას გამოყენებ ამ შემთხვევაში, ვთქვათ, იგივე ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები ან მართული პარტიის წარმომადგენლები, მაგალითად, ვთქვათ, ვინა ვიყოთ მაგალითად, თუნდაც დავით დარჩიაშვილი, რომელიც ამბობს, რომ მისთვის უცნობია დაზარალებულებისთვის დახმარება ივანიშვილის სურვილია თუ პოლიტიკური სპეკულაცია და კანონის დარღვევის ძიტკების და ეს რომ თქვათ ჩემი მართ რომ ეთქვა თქვათ მე რომ განმეცხადებიდა რომ 10 მილიონს გადავიხდიო დასაკურველები ეს 10 მილიონი არ აქვს მაგრამ წარმოვიდგინოთ რომ აქვს და რომ განეცხადებინათ მართებული იქნებოდა ბატონი დარჩიაშვილის განცხადება იმ მარტივი მიზეზის გამო რომ მე არასოდეს არავისთვის რაიმე ესეთი სერიოზული ქველმოქმედება არ გამიწევია არ ქონდა ამის შესაძლებლობა თქვათ და მქონებოდა და რამდენია ასეთი ადამიანი საქართველოში რომ არის ძალიან მდიდარი მაგრამ არანერი ქველმოქმედება არასოდეს არ გაუწევია აი ასეთმა ადამიანმა რომ ეხლა გააკეთოს დღეს ასეთი განცხადება რასაკვირველია ეს холод цалсахად იქნებოდა ასე ვთქვათ პოლიტიკური დივიდენდების მოპოვების მცდელობა. მაგრამ რაც შეეხება ბიზნეს ივანიშვილს, რომელსაც მილიარდზე მეტის დახმარება აქვს გაწეული. ხომ? აქ მე ძალიან რბილად თუ ვიტყვით, უმადურობა მის მიმართ ასეთი რამის თქმა. მას ასეთი დახმარებები წლების განმავლობაში გაუწევია და გაუკეთებია. რა უყოთ თუ ამ შემთხვევაში ამ დახმარების გაწევას თავისთავად მოაქვს გარკვეული პოლიტიკური დივიდენდები. ამიტომ უარი თქვას დახმარების გაწევაზე. ანუ ადამიანებს არ გაუწიოთ დახმარება, იმიტომ რომ შეიძლება ეს მე სასარგებლოდ მომიბრუნდეს. ის ხომ ისე უწევდა დახმარებას, რომ არავითარ უკუგებას ზე არ ფიქრობდა და არავითარ უკუგებას არ გულისხმობდა. ჩვენ ხომ კარგად ვიცით,
თქვენც და მეც და ჩვენმა საზოგადოებამ რომ მხოლოდ აი ახლა გავიგეთ თურმე რა მასშტაბის ქველმოქმედებას ეწეოდა ივანიშვილი. ამ წინა წლების ქველმოქმედებაზეც გამოიჭკა უკვე არ და არაერთხელ მოსაზრება რომ ის ემზადებოდა პოლიტიკაში მოსასვლელად და ზუსტად ამიტომ ხარჯავდა. ეცეთ რა არის? საერთოდ ყველაფერი შეიძლება ითქვას. შეიძლება თქვათ რომ ორი კუზი მაქვს და ორ კუზიანი აქლემი ვარ. ყველაფერი შეიძლება ითქვას. ეცეთ ძალიან მცირეა იმის ალბათობა რომ 10 წლის წინ 12 წლის წინ კაც დაეწყო ქველმოქმედების გაკეთება და როგორი მასშტაბებით ისეთ რომ მალავდა თავის სახელს და ადამიანებმა არ იცოდნენ ვინ ეწეოდა ამ ქველმოქმედებას იმ მიზნით რომ 10-12 წლის შემდეგ ის იტყოდა რომ ხალხო აი მე ვინ ვარ აი ნახეთ რეები მაქვს გაკეთებული იცით აქ მე ვიტყოდი ასე ასეთი ანდაზა არის ხო ეს რუსული ანდაზა არის რომ გაზდგით დუმეთ პამირი своей испорченности ანუ ადამიანის ხვაში ეძებს და სხვის მოქმედებს აფასებს იმის მიხედვით თავად თვითონ როგორ მოიქცეოდა ასეთი შესაძლებლობა რომ ქონოდა არა და პრეზუმფცია ხომ ის უნდა იყოს რომ სანამ საწინააღმდეგო არ დამტკიცდება, ნურც ადამიანის კეთილს ინდივიდუალებას შეიტან ეჭოს, ნურც მის კეთილს სურვილებში შეიტან ეჭოს. და ჩვენ პრინციპში მე ვწtildeობ თქვენს ოპონირებას, მაგრამ ერთი ფაქტი, რომელიც ამ ოპონირების სასარგებლოდ ნამდვილად არ გამოდგება. საბოლოო ჯამში იმ ადამიანისთვის, ვინც უსახკაროდ დარჩა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიიღოს რეალური დახმარება. ეგ არის თავი, ვინ იღებს სარგებელს აქედან? საბოლოო ჯამში ყველა სარგებელი. მე მინდა გავიხსენო, აი ანალოგია, თქვა ჩემთვის ის რაც მოხდა ანტენების დაპატიმრების დროს. ანტენის დადგმა, რომელიც იმ ადამიანს აძლევს საშუალებას მოусმინოს იმას, რაც მას უნდა. რომელიც ანტენა, რომელიც არაკეთებს არანაირ შერჩევას, იქნება რუსთავი 2, იმედი, მეცხრე არხი, თქვა მაესტრო თუ საზოგადოებრივი ტელევიზია. ანტენა ყველაფერს ამასიღებს და ვისაც დაუდგეს ეს ის იღებს სარგებელს ამ ანტენის დადგმისაგან. საბოლოო ჯამში და როცა ამბობენ რომ ანტენის დადგმა არის მოსხიტვა. იცით ეს აქ ხო ჩვენ უნდა მიუდგეთ იმ კუთხით თუ ვინ არის მთავარი მოსარგებლე ამისა. ახლა ანტენისგან განსხვავებით ანტენას თუ არ დაუდგებთ კაცებს შეარი არ მოკვდება. მაგრამ ამ ადამიანებს თქვა ის ვინც ამ ხელა ზარალი მიიღო ვისაც 1300 ლარს მისცემენ და 1500 ლარს მისცემენ 300 ლარზე უკვე აღარაფერს ვამბობ ისინი ან იმ ხარჯს როგორ აინაზღაურებენ რაც გასწიეს ამოსავლის მოსაყვანად ან სამომავლოდ გაისად თქვა ამოსავალს როგორ მოიყვანენ ან წამალი არ სჭირდებათ ან სასუქი არ სჭირდებათ ან რო შეხედავდით იმ ვენახებს ღერონდე არის განადგურებული. ის ხომ გაისად მოსავალს არ მოიტანს საერთოდ და გაისად საჭმელი რითი ჭამონ. და ამ ადამიანების დახმარებაზეა საუბარი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის სამიზნე. და თუ ამის თანამდევად სარგებლის მიმწე ამ დახმარების გამწევი მიიღებს სარგებელს, თუ კიდევ როგორ სარგებელს იცით? არა აქ, არამედ იმ ქვეყნიურ სამყაროში გაკეთებული სიკეთისთვის. რა ეს უზნეო რა მე ამში ერთერთი რაც მაინტერესებს კიდე თქვა ერთერთი ბევრი რამ მაინტერესებს ერთერთი საკითხი არის როდესაც თავიდან გამოიქვა ივანიშვილის მიერ სურვილი დახმარებოდნენ დახმარებოდა სტიქი დაზრალებულს მაშინვე ხელისუფლება მას უთხრა რომ ის შეუძლია დაუკავშირდეს შტაბს რომელიც შექმნილია და იქ რაღაც გზა გამოინახება იყო მცდელობა დაკავშირებოდა არ ამგონია არ ვიცი სიმართლე გითხრათ არ ამგონია იქნებ უფრო აი ამ შემთხვევაში თქვა ეს პოლიტიკური სპეკულაციის ნაწილი რომ მოცილებოდა თქვა იქნებ უფრო სწორი გზა იქნებოდა თუმცა ჩვენ გამოვიდა ვერ მივხვდით როგორ უნდა გადაერეს ლეგალურად მე ვერ დაგეთახმებით რომ ეს პოლიტიკური სპეკულაცია იყო მინდა გითხრათ რომ სხვაგვარად ნებისმიერ ფიზიკურ პირს. აი ხო წარმოვიდგინოთ ასეთი რა. მაგერ იყო მოწოდება რომ რაღაც ფონდი შეიქმნას, მოდი ჩვენ შევიტანოთ ფული, შევაგროვოთ. და წარმოვიდგინოთ ერთ ცოტ რომ ამ ფონდში რამდენიმე ათეული მილიონი შეეტანა ივანიშვილს. მინდა დაგარწმუნოთ რომ მომენტალურად იქნებოდა ქალბატონ ნათია ბოგელაძის განცხადება, კონტროლის პალატის გადაწყვეტილება და ამ ფონდის ანგარიშს დააყადახებდნენ. რატომ?
იმ მოტივით, რომ ამით ბიძინა ივანიშვილი ცდილობს აბუჩეველთა მოსყიდვას. ახლა სახელმწიფომ თუ შექმნა ასეთი ფონდი რა? იქ ასეთივე პრობლემა არ იქნება? და მე მოდით ვთქვათ, რამდენი ენდობა სახელმწიფოს მიერ შექმნილ ფონდს, ვთქვათ რაღაცას. და რამდენი ენდობა საზოგადოების მიერ შექმნილ ფონდს. მე ვფიქრობ, იმ ვითარებაში, რასაც ჩვენ ვართ, უკვე ამდენი წელია, საზოგადოების მიერ შექმნილი სიმართლე ნდობის ხარისხი იქნება ბევრად უფრო მაღალი. საზოგადოებასაც გააჩნია. ბატონო? საზოგადოებასაც გააჩნია. ხო, მაგრამ ჩვენ გვაქვს ოპერის მოყვარულთა საზოგადოება. კი, კი, კი. ხო, მე საზოგადოებაში გულისხმობ, ცოტა ცოტა სხვადასხვა გულისხმობ და იმასაც დიდი მნიშვნელობა ექნებოდა, ვინ იქნებოდნენ ამ ფონდის მართველები. საზოგადოებისთვის რამდენად მისაღები ადამიანები, რამდენად სანდონი მათთვის. ახლა ხელისუფლების მიერ დანიშნული ფონდის მართველების მიმართ მე არ მგონია რომ ნდობის ხარისხი მაღალი იყოს. ახლა როცა ვხედავთ როგორი ხარჯება ვთქვათ, პრეზიდენტის ფონდი, უბრალოდ ვერ ვხედავთ როგორი ხარჯება. საერთოდ ვერ ვხედავთ როგორი ხარჯება. როგორი ხარჯება მთავრობის ფონდი, სარეზერვო ფონდები, საერთოდ არაფერი ვიცით ამის შესახებ. ვიცით მხოლოდ ერთი რა. ბიუჯეტით რომ გამოიყოფა რაღაც თანხა ფონდში, სანამ წელიწადი დასრულდება, ეს თანხა მთლიანად იხარჯება, უფრო მეტიც იხარჯება და მე თანდათანობით ხდება ამის შევსება და არავინ კითხულობს თანხა რაზე დაიხარჯა. რამდენად საგნობრივად დაიხარჯა. მე კარგად მახსოვს ძალიან, როდესაც პირველად შეიქმნა ასეთი ფონდები, ჯერ კიდევ 90-იან წლებში, მაშინ ეწერა, რომ ამ ფონდის დანიშნულება არის ისეთი გაუთვალისწინებელი ხარჯების გაწევა, როგორიც არის სტიქიური უბედურების შედეგად ზარალი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ მიზნობრივი იყო, სხვა რამეზე არ შეიძლება დახარჯულიყო და როდესაც პირველად ატყდა ყვირილი პრეზიდენტ სააკაშვილის მიერ ფონდის არამიზნობრივად დახარჯვისა, ამის ვერ მარტივად გადაწყვიტეს. განამიზნობრივად დაიწყეს დახარჯვა. შეცვალეს კანონი და ეს მიზნობრივი ხარჯვის ვალდებულება საერთოდ ამოიღეს კანონით. ბატონო, რამინდი? აი, ეს არის და რა, რანაირად შეიძლება ენდო მათ მიერ შექმნილ ფონდს? რამინდი კითხო, ჩვენ საუბრობთ, განვიხილავთ ახლა 10 მილიონის თემას, ხანიკიდან მივდექით, ხანიკიდან მივდექით და ესეთი მოსაზრებას გამოვითქვა, რომ პრინციპში ჩვენ ვისაუბრეთ ახლა ამაზე გარკვეულწილად, ეს 10 მილიონი გარკვეულწილად რაღაც ახლა ხაფანგივით გამოვიდა ხელისუფლებისთვის იმ ჯარიმიდან გამომდინარე, რომელიც მათ დააკისრეს. თუ არსებობს ახლა ესეთი არც კი ის რომ უნდა თქვა რაღაც ზეგარდმო ძალები თუ არა, როდესაც იურიდიულ უსამართლობაში ჩადიხარ, რომ ტრიალდება მე რაღაც და ერთ-ერთი შენ წინააღმდეგ, ამ შემთხვევაში სტიქიას არ გულისხმობ და ის ხალხი არაფერ შუაში არ არის იმასთან, რასაც ხელისუფლება არ ხალხი და ბიო და არაფერ რაღაც გარკვეულწილად ბოლო ნაბიჯებმა გვანახეს რომ თამაში ესეთ გაუთქვა ხო მეგიათ ღმერთმა დასაჯაო. ხო, აი, რაც მოგივა დავით, რაღაც ესეთი ვითარება ხო, აკე, ხლა პრინციპში ჩვენ არის, ნამდვილად არის ესეთი რაღაც. ნამდვილად არის, დაგეთახლებით. მართლაც საკმაოდ ძვირ მდგომარეობაა. ანუ ეს არის რაღაც დაემსგავსა ჭადრაკის თამაშს, სადაც, ნუ თეთრები ცხადია ხელისუფლება თამაშობს, მაგრამ შავებითაც არ თამაშობს, ვთქვათ, ეს ბეჩავი. ანუ იმანაც იცის რაღაც გამოყენება ამ ფიგურებს. ხო და გროსმაისტერები შავებითაც იგებენ. ხო, ხდება ხოლმე. ხო, აქ საინტერესო კიდევ ბევრი საინტერესო მომენტია. საქმე ის არის, რომ ივანიშვილის მიერ გადახდილი ეს თანხა, ვთქვათ, ის ჯარიმის ნაწილია. თუ კიდევ გადაიხადა, ეს იქნება ჯარიმის მეორე ნაწილი. და საბოლოოდ შეიძლება, ხო, ეხლა ნახოთ ის ქართული ჯგუფი სქონება რომ შეაფასეს, ეს ხომ ცალკეული კომპონენტების ქონება იყო და ჯამურად არის ეს ალბათ. იმ ცალკეულ კომპონენტებს ხომ თავთავისი ღირებულება აქვს. და როდესაც იმდენი თანხა იქნება გადახდილი, აი თუნდაც ეს 10 მილიონი, ვთქვათ, რომელიც საკმარისია რომელიმე ერთი ქონების ნაწილის სახელმწიფოს მართვიდან გამოსაყვანად. აი ეს ივანიშვილის ქონე, აი ეს ქონება ივანიშვილის არა, მათი ვისიც არის, მაგრამ ის ქონება რომ გაყიდულიყო, მყიდველობა ჩვენი, უკვე მესაკუთრე სხვა იქნება. მაგრამ მესაკუთრე ამჟამად ისე ვისინი არიან, მესაკუთრეები, ვისიც იყო სახელმწიფო მართავს. მაგრამ თუ ნაწილი გადახდილი იქნება, მაშინ ის ნაწილი მართვიდან ხო უნდა გამოვიდეს? არ ვიცი, ეგრეა თუ მთლიანად არის, მე არ ვიცი, ეს იურისტი თქვა თქვენ რა. და გეტყვით როგორ უნდა იყოს ერთო და განვით როგორ არის, რომ თუ მე მაქვს რაღაცა შეუსრულებელი ვალდებულება და
შემდგომ იყო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ ეს ვალდებულება იძულებით უნდა იქნეს შესრულებული, დააყადაღეს ჩემი ქონება წესით და კანონით. უნდა დააყადაღონ თქვენი ჩემი ქონება, არამედ ჩემი ქონების ის ნაწილი, რომლის ღირებულება შესაბამისია იმ შეუსრულებელი ვალდებულებისა. თუმცა მე შემიძლია მოგიყვანოთ უამრავი მაგალითი, როდესაც ყადაღდება მთელი ქონება, თქვათ ასლარიანი დავალიანების გამო ყადაღდება მილიონიანი ქონება. ხო, ასეთ პირობებში, ანუ უკანონობის დროს ყველაფერი მოსულა. არა, ბაბჭო, ხომ იმას ვლაპარაკობთ? ნაწილ-ნაწილ თუ ვიხდი ამ ჯარიმას, ნაწილ-ნაწილ უნდა დამიბრუნონ თუ არა ქონება, ესეა? ეს არის სავსე, ეს პირდაპირ ასიარწერია, მაგრამ ეს არის, ეს იქნებოდა სამართლიანი და შესაბამისად სასამართლო იმისთვის არსებობს, რომ იყოს სამართლიანი გადაწყვეტილება. ოღონ სასამართლო უნდა იყოს სამართლიანი, ასეთი გადაწყვეტილება რომ იყოს. ყოველ შემთხვევაში ამის მოთხოვნის უფლება ნამდვილად ექნებათ არა ივანიშვილს, არამედ იმ მესაკუთრეებს, ვისი ქონებაც არის დაყადაღებული. და თუ ეს 75 მილიონი დაიფარა მთლიანად, მაშინ? მაშინ მოუწევთ დაბრუნება პირდაპირ, ხო? მაშინ მოუწევთ დაბრუნება და მაშინ დარჩებიან შრალზე. ანუ საიდანაც გინდა მიუდგეთ, აი იმ უსამართლო მოქმედების გამო, მოქმედებათა წყების გამო, რაც ამ ხელისუფლებამ ჩაიდინა ამ ბოლო თვეების განმავლობაში, ეს გამოდის რომ არ შერჩა ამ ხელისუფლებას. ეხლა თავისთავად, ეხლა თქვენ კარგად იცით, რომ უსამართლო მოქმედება როგორ რეაქციას იწვევს საზოგადოებაში. საზოგადოება ზოგადად ყოველთვის დაჩაგრულის მხარეს. თუ ხედავს, რომ თუ მიაჩნია, რომ ეს უკანონო დაიჩაგრა, რა უსამართლო დაიჩაგრა. ახლა კიდე ახალი სვლა გაკეთდა. სვლა გაკეთდა, რომელზე მომგებიანი პასუხი ხელისუფლებას არ აქვს. ჭადრაკში გახსოვთ ამას რა ქვია? ცუკცვანგი. ანუ როდესაც თქვენ აკეთებთ ისეთ სვლას, რომლის საპასუხოდ მე რასაც გინდა გავაკეთო, მაინც სამგებიანია ჩემთვის. მომარება უარეს. აი, მე მგონი რომ ხელისუფლება თავისი არაგონივრული მოქმედების გამო, ცდილობ ძალიან კორექტული ვიყო და ესე რბილად შევაფასო, არაგონივრული მოქმედების გამო აღმოჩნდა თავისთავი ჩაიყერა მან ცუკცვანგის მდგომარეობაში. ნახოთ რა მოხდება, პარტია ჯერ გრძელდება, ჯერ არ დამთავრებულა. გასაგებია, პარტია ფრიად საინტერესოა, მინდა გასარჩევია. ვახტანგ ხვალაძე იყო ჩვენი სტუმარი, დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ. დაცემის შემდეგ ნაწილში კლავს სტიქიაზე, თუმცა სრულიად განსხვავებული კუთხიდან. ბუნებრივი კატაკლიზმების პრევენციისა და მართვის შესახებ. ასეში ექსპერტი სტიქიური უსაფრთხოების საკითხში პროფესორი კოკა ბერიძე. რეკლამის შემდეგ.